ალბათ დამეთანხმებით, პროფესიული არჩევანის გაკეთება ის ერთ-ერთი საპასუხისმგებლო ნაბიჯია, რომლის გადადგმაც არც თუ ზრდასრულ ასაკში გვიწევს. ალბათ სწორედ ამიტომ ამგვარი არჩევანი ხშირ შემთხვევაში ოჯახური ტრადიციებით არის ხოლმე განპირობებული. ასე მოხდა ჩვენი დღევანდელი რესპონდენტის, მეან გინეკოლოგ ვახტანგ ბარკალაიას შემთხვევაშიც. მე ვარ ექიმების ოჯახიდან. მებია ჩემი პედიატრი გახლდათ, მამა ჩემი იყო და დედა ჩემი გინეკოლოგები. ასე რომ მე დავიბადე და გავიზარდე ექიმების ოჯახში. ამან დასაკვირველია განაპირობა ჩემი არჩევანი, იმიტომ რომ ჩემი მშობლები ჩემთვის ძალიან ავტორიტეტული პიროვნებები იყვნენ და ამით უმეტეს მამა ჩემი აფხაზეთის მთავარი მეან გინეკოლოგი იყო. მე ვხედავდი თუ როგორ მუშაობდა, რა ავტორიტეტი ჰქონდა და ამან განაპირობა ჩემი არჩევანი. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობაში ხატავდი, მქონდა ამის ნიჭი, მაგრამ გადავწყვიტე, რომ გავხდარიყავი მეან გინეკოლოგი. გაკეთებული არჩევანის ისტორიაში ეჭვი არასდროს შეუტანია. თვლის, რომ მის საქმიანობაში რთული და შრომატევადი პროცესი სასურველი შედეგით სრულად კომპენსირდება. მოგითხრათ, სამუშაო დღე, ჩვენ მეანების სამუშაო დღე ნორმირებული არ არის, თქვენ იცით, გალები უმეტეს შემთხვევებში მშობიარობენ ღამე, ამიტომ ვიწევს ღამეების გათენება. მაგრამ ის, რასაც მე ჩვენ ვხედავთ, როდესაც შენ შეხედავ შენ პაციენტს, იმ დედას, რომელსაც ეხლა ხან, აი გაუჩნდა შვილი და ის შვილი მას უწევს მკერდზე, აი ამ ქალის სახის შეხედვას არაფერი არ ჯობია, მე მგონი. ეს გაწყნარებს, ეს გამშვიდებს და ეს გაძლევს ძალას იმისათვის, რომ კიდევ მეტი და მეტი შრომა ჩააქსოვო და მეტი გონება და მეტი შენი ინტელექტი ჩააქსოვო აი ამ შენ საქმეში. უდაოა, რომ სწორედ ექიმობა გახლავთ ის პროფესია, სადაც პერსონალის კვალიფიკაციას არამხოლოდ პროფესიული, არამედ პიროვნული თვისებებით განსაზღვრავს. განათლების გარდა და ერუდიციის გარდა ბუნებით უნდა იყოს ექიმი, იცით რა, უნდა გიყვარდეს სიცოცხლე, უნდა გიყვარდეს ადამიანი. და ახლა ჩემ არჩევანში კიდევ აი ახალშობილები, ბავშვები, სიცოცხლის დაბადება, მე საერთოდ ყველაზე მეტი სიცოცხლე მიყვარს. თეთრი ხალათის დარება მეან გინეკოლოგისთვის დიდი პატივია. ექიმის უნიფორმას მისთვის პირდაპირი მნიშვნელობაც აქვს და გადატანითიც. შენი სინდისია, შენი ცხოვრების წესია, რომელსაც არასოდეს არ უნდა გადაუხიო და შენს თეთრ ხალათზე არანაირი ლაქები არ უნდა იყოს. თეთრი ხალათით და სუფთა სინდისით ის დღემდე ემსახურება იმას, რაც მისთვის ყველაზე ძვირფასია. თითქმის ყოველდღიურად არაერთი ახალი სიცოცხლის დაბადებას უწყობს ხელს და ამ უდიდესი მოვლენით გამოწვეული სიხარულის თანამონაწილეც ხდება. აი ეს შედეგი, რასაც ჩვენ ხედავთ მეანები, ხო, ჩვენი საქმიანობის დროს, რასაკვირველია, გაძლევთ აი დიდ მუხტს კიდევ, რომ და ამიტომ თუ რაღაცა გტკიოდა ან რაღაცა ცოტა ვერ ეყავი ხასიათზე, ყველაფერი გავიწყდება, ბედნიერი ხარ, რომ კიდე ერთი ახალ შობილი, ახალი სიცოცხლე შეემატა შენს ქვეყანას, შენს ქალაქს და ბედნიერი ხარ ამით. ამიტომ კი, ძალიან ძნელია, ძალიან რთულია, მაგრამ მეანები გულით არასოდეს არ ბერდებიან. ასეთია მეან გინეკოლოგი ვახტანგ ბარკალაია თეთრ ხალათში. თეთრი ხალათის გარეშე კი მისი განტვირთვის ყველა საშუალება, არც მეტი არც ნაკლები, წყალს უკავშირდება. Here's a little song I wrote. You might want to sing it note for note. Don't worry. Be happy. In every life we have some trouble, but when you worry you make it double. Don't worry. Be happy. Don't worry. Be happy now. Don't worry. Be happy. Be happy. Don't worry. Be happy. Don't worry, be happy. საერთოდ წყალი მიყვარს მის სამივე ფიზიკურ მდგომარეობაში. როგორც თოვლი, ისევე ორთქლი,
ისევე აი ეს ზვა ბანაობა და ასე შე. მე უბრალოდ ზვაზე დავიბადე და Don't worry. Be happy. Don't worry, be happy. Don't worry.